გადასცა თუ არა ქართულმა მხარემ ოფიციალურ ბაქოს სახელმწიფო საზღვრის გარკვეული მონაკვეთები არამართლ ზომიერად, საქმეზე დაწყებული გამოძიება პოლიტიკური ბრალდებების საფუძველი ხდება. გენერალური პროკურატურა ამტკიცებს, რომ სააკაშვილის ხელისუფლების დროს საზღვრების დელიმიტაციისა და დემარკაციის სამთავრობო კომისიამ აზერბაიჯანთან საზღვარი ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული ინტერესების საზიანოდ შეათანხმა. ამ ბრალდებას ოპოზიცია წინასაარჩევნოდ დადგმულ სცენარს უწოდებს. თვლიან, რომ წინასაარჩევნოდ დავით გარეჯის თემის გაცოცხლება არასახელმწიფოებრივი ქმედება და ქვეყნის ინტერესების ღალატია. მე უშუალოდ არ მუშაობდი ამ პრობლემაზე, მე ვიყავი საქართველოს ელჩი ბრიუსელში აღნიშნულ პერიოდში, მაგრამ შემიძლია ზუსტად და დანამდვილებით გითხრათ, რომ ეს პრობლემა რაც შეეხება აზერბაიჯანს და საქართველოს შორის საზღვრის დელიმიტაციას და დემარკაციას. არის პრობლემა, რომელიც მრავალი წლის მანძილზე გრძელდებოდა. ამაზე მუშაობდა შესაბამისი კომისია. ამ კომისიის მუშაობა ფაქტიურად შეაჩერა ქართულმა ოცნებამ. მე ვიყავი ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე პარლამენტში და შესაბამისად დავით გარეჯის თემასთან შეხება არ მქონდა, ამიტომ არანაირ ინფორმაციას ამ საკითხთან დაკავშირებით არ ფლობ. მე არ ვიცი, რას ეძებს პროკურატურა 2007 წელს, მაგრამ რაც ნამდვილად შემიძლია გითხრათ, დავით გარეჯის საკითხი ფუნდამენტურად დააზიანა დღევანდელმა ხელისუფლებამ, კონკრეტულად პრეზიდენტმა ზურაბიშვილმა, რომლის განცხადების შემდეგაც გახსოვთ, რომ აზერბაიჯანმა გადადგა მთელი რიგი ძალიან ძიმე ნაბიჯები. თემა ეხება ჩვენს ტერიტორიებს, ჩვენს სიწმინდეებს. ამით პოლიტიკური თამაშის არავის არ აქვს პოლიტიკური თამაშის უფლება. ამიტომ მე თავიდანვე როცა ეს თემა წამოვიდა, თქვი რომ დიდი საზოგადოებრივი საბჭო შეიქმნას. ჩვენც უნდა შევიდეთ ოპოზიციის წარმომადგენლებს, ნახოთ. ყველაფერს გავიცნობით. ეს არის ფარსი და აბსურდი, რასაც ისინი საუბრობენ. როგორ თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ ვიღაცამ საკუთარი სამშობლოს ინტერესები გაყიდა? თუ მოქმედმა ხელისუფლებამ იცოდა, რომ წინა რეჟიმმა 2007 წელს გადასცა სახელმწიფო ტერიტორიები სხვა ქვეყანას და ამის თაობაზე ის დუმდა 8 წელი და 8 წლის შემდეგ გაახსენდა საქმის აღძვრა, ეს იურიდიულად ნიშნავს იმას, რომ ივანიშვილის რეჟიმი თანამონაწილია, თანაც გაახსენდა ეს იმ დროს, როდესაც უზარმაზარი რეგიონალური ომი ძვინვარებს ჩვენს გვერდით სომხეთს და აზერბაიჯანს შორის. აზერბაიჯანისთვის საქართველოს ტერიტორიის გადაცემის ფაქტზე დაწყებულ გამოძიებას პროვოკაცია დაგეკომს საქართველოს მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილის შეფასებით. ქართული ოცნება ცდილობს მას ქართული მიწის გაყიდვა დააბრალოს. ექს-პრეზიდენტი განმარტავს, რომ ის აზერბაიჯანულ მხარესთან გამართულ ყველა შეხვედრაზე საზღვრის საბოლოო დელიმიტაციას და დავით გარეჯის საქართველოს სუვერენულ ტერიტორიად დაკანონებას ითხოვდა. ისინი აპირებენ, რომ ჯერ ალაპარაკონ ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე მანჯგალაძე, რომელიც იტყვის, რომ მან რაღაცა დავალებები მიიღო ჩემგან თუ სხვისგან ამ ტერიტორიების გასხვისების. შემდეგ ისინი აპირებენ გამოიყვანონ მოსკოვში მცხოვრები აზერბაიჯანული ეთნიკური წარმომავლობის ადამიანები, რომელიც იტყვია, რომ ფული გადაიხადეს 70 მილიონი თუ 80, რაც დაიბადება FSB-ს პროპაგანდისტების და ივანიშვილის თავში ამ მიწების გასხვისებისთვის. და მე ამაზე აგებენ თელ ამბავს, რომ ჩვენ გავყიდეთ ქართული მიწა. ჩვენ დროს ვერავინ ვერ გაბედავდა, ქართველები არ შეეშვათ გარეჯში და ახლა ივანიშვილის დროს ქართველ მომლოცველებს, უბრალოდ საქართველოს მოქალაქეებს ჩაუკეტეს საქართველოს უმნიშვნელოვანეს ძეგლში შესვლა. პროკურატურის მიერ დაწყებულ გამოძიებას მართულ გუნდში ეხმაურებიან. ქართულ ოცნებაში აცხადებენ, რომ დავით გარეჯის საკითხი წინასაარჩევნო თემებს არ უკავშირდება, საქმე სახელმწიფო ინტერესებს ეხება. უმრავლესობის შეფასებით საგამოძიებო უწყება უნდა გამოიძიოს, ხომ არ მოხდა რაიმე ტიპის ქმედება სახელმწიფოს ინტერესების საწინააღმდეგოდ. ეს არის თემა, სადაც ჩვენ ყველა უნდა პოლიტიკის გარეშე ვისაუბროთ. ეს არის თემა, სადაც ჩვენ ვხედავთ კონკრეტულ ფაქტებს. ეს ფაქტები მეტყველებს, რომ ვიღაც ან მოვლენა მიმდინარეობდა ჩვენი ქვეყნის ინტერესების საზიანოდ. რატო მოხდა არასწორად წინასწარი შეთანხმება სადემარკაციო ხაზზე? ამ კითხვას ხოლმე ვსვამთ. ეს უნდა მოხდარიყო 1918 წლის რუკის მიხედვით. თუ კი ჩვენ შევძელით ადამიანებმა შეძლეს ამ რუკის მოძიება, რატომ არ არსებობდა ნება, რომ წინა ხელისუფლებას ეს რუკები მოეპოვებინა? დავით გარეჯისთან დაკავშირებით ინფორმაცია ისევე არის ჩვენთვის ცნობილი, როგორც განცხადებული იყო პროკურატურის მიერ, და წინასწარი მონაცემებით იკვეთება, რომ
მოლაპარაკებები არ მიდიოდა მაღალ პროფესიონალურ დონეზე, ისე რომ დაცული ყოფილიყო სახელმწიფოს ინტერესები. მაგრამ ჩემი მოსაზრება, ჩემი ოპონენტების მოსაზრება აქ არაფერ შუაშია, არც წინასაარჩევნო თემები. რასაკვირველია, ეს არის სახელმწიფო მნიშვნელობის საგანგებო საკითხი, რომელიც აუცილებლად უნდა იქნეს გამოძიებული. დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსის სადავო მონაკვეთზე კითხვები აქვს საპატრიარქოსაც. ირკვევა, რომ ძველი კომისიის შემადგენლობა სასულიერო პირების ეჩვსაც იწვევდა, რადგან ყველა სადავო საკითხი საპატრიარქოს შეფასებით საქართველოს საზიანოდ იყო გადაწყვეტილი. ეს ჩვენი ძირძველი სიწმინდეები არის, მეტიც საპატრიარქოს კუთვნილება არის საქართველოს ტერიტორიაზე არსებული ყველა ეკლესია მონასტრები და ამ შემთხვევაში, როდესაც დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსია საუბარი, იმავდროულად ჩვენ საპატრიარქოს ქონებაზე ვლაპარაკობთ. განცხადებებში ჩვენ ადრე საუბრობდით ამაზე, რომ ძალიან დიდ ეჭვს იწვევდა ძველი კომისიის შემადგენლობა. ყველა სადავო საკითხი იყო, საეჭო საკითხი ყველა, დასაზუსტებელი საკითხი იყო, ყველა გადაწყვეტილი საქართველოს საზიანოდ. პროკურატურამ გამოძიება ერთი თვის წინ თავდაცვის სამინისტროდან მიღებული წერილობითი ინფორმაციის საფუძველზე დაიწყო. გამოძიებამ წლების შემდეგ უნდა დაადგინოს, თუ ვისი პასუხისმგებლობა იკვეთება რუკების შედგენის დროს ქვეყნის საზიანოდ მიღებულ გადაწყვეტილებაში.